საქართველოს საერთაშორისო სანქციებისთვის გვერდისავლის ადგილად შესაძლო გამოყენებაზე მინიშნება სამჯერად რადიო თავისუფლება აკეთებს, ეჭვებს მედია საშუალება იმპორტის მონაცემებით ამყარებს და ამტკიცებს, რომ უკრაინის წინააღმდეგ ომის დაწყების შემდეგ საქართველოში მკვეთრად გაიზარდა ორმაგი დანიშნულების პროდუქციის იმპორტის მაჩვენებელი, რომელსაც რუსეთი შესაძლოა საომარი ტექნიკის, იარაღისა და რაკეტების საწარმოებლად იყენებდეს. მათ შორის სახელდება მიკროჩიპები და კოსმოსური ნავიგაციის ხელსაწყოები ამერიკიდან. სტატიაში მოყვანილია იმ სენატორების განცხადებები, რომლებმაც ანალოგიური ეჭვები გამოთქვეს და ამერიკული სამხედრო კომპონენტების რუსეთში შემოვლით გზებით შეტანაზე საუბრის დროს საქართველოს ახსენეს. საკმაოდ მწვავეა ქართული მხარის რეაქცია. თბილისიდან დღეს სტატიაში მოყვანილ ყველა ციფრსა და მაჩვენებელს საქსტატის ოფიციალური მონაცემები დაუპირისპირეს. მათ ვისაც საქართველოზე ეჭვები აქვთ, საერთაშორისო სანქციების კოორდინატორთა ვიზიტი და ოფიციალური შეფასებებიც გაახსენეს. სანქცირებული პროდუქციის საქართველოდან რუსეთში შესაძლო გატანის საკითხზე ქვეყნის გარე და შიდა ძალების მხრიდან პერიოდულად გააქტიურებულ ბრალდებებს მთავრობა ამჯერადაც ცილისწამება დაფასებს. ოპოზიციის ბრალდებების საფუძველი ახლა რადიო თავისუფლების სტატია გახდა, რომელიც უკრაინის ომის პარალელურად საქართველოს მიერ საგარეო ვაჭრობის, კერძოდ კი დასავლეთიდან ეგრეთ წოდებული მიკროჩიპების იმპორტის გაზრდას და რეექსპორტს ეხება. გამოქვეყნებულ ინფორმაციას ფინანსთა მინისტრი ლაშა ხუციშვილი ცილისწამებას და საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მცდელობას უწოდებს. ლაშა ხუციშვილი ფეისბუქ გვერდზე გამოქვეყნებულ განცხადებაში ამბობს, რომ მედია გამოცემას მხოლოდ ერთი ქვეყნის იმპორტის მონაცემები აქვს მოყვანილი და არანაირი მტკიცებულება არ არის წარმოდგენილი, მოხვდა თუ არა პროდუქცია სანქცირებულ ქვეყანაში. მინისტრის განცხადებით სანქციების აღსრულება ხდება იმ ფორმითა და მასშტაბით, როგორც საერთაშორისო პარტნიორების მიერაა დადგენილი. საქართველოში სრულად არის დანერგილი სანქციების თავისარიდების წინააღმდეგ ეფექტური კონტროლის შესაბამისი მექანიზმები, რასთან დაკავშირებითაც სრულად ინფორმირებულია საერთაშორისო სანქციების დამწესებელი ჩვენი პარტნიორები. მათ შორის სტატიაში მოყვანილი პერიოდი შეფასებული იყო საერთაშორისო სანქციების კოორდინატორების მიერ საქართველოში ვიზიტის დროს და საქართველოს მიერ სანქციების აღსრულებისთვის დანერგილმა სისტემამ მიიღო მაღალი შეფასება, რაც საჯაროდაც იქნა გაჟღერებული. საქართველოზე მეც, არა მხოლოდ რეგიონში, არც ერთი ქვეყანა არ აკეთებს საერთაშორისო სანქციების აღსრულების მიმართულებით, რაზეც ჩვენი ქვეყნის ძალიან დიდი რესურსი იხარჯება. დროა დასრულდეს ცილისწამების ეს ორკესტრირებული კამპანია და ადეკვატური შეფასება მოჰყვეს იმ ძალისხმევას, რომელსაც საქართველო ახორციელებს საერთაშორისო სანქციების აღსრულების გლობალურ საკითხში. ეგრეთ წოდებული მიკროჩიპები, იგივე ორმაგი დანიშნულების პროდუქცია, გამოიყენება როგორც სამოქალაქო, ისე სამხედრო მიზნებისთვის. რადიო თავისუფლების სტატიის პათოს, რომ საქართველოდან ტექნოლოგიური მოწყობილობები რუსეთს დსთ-ს ქვეყნების გავლით მიეწოდებოდა, ქართული ოპოზიცია ერთნაირად არიზიარებს. ნაწილი ამ საკითხს კიდევ ერთხელ იყენებს ხელისუფლების გასაკრიტიკებლად, ნაწილი კი პასუხისგაცემის ვალდებულებას სტრატეგიული კომუნიკაციების დეპარტამენტს აკისრებს. ამაზე არის პასუხისმგებელი მთავრობა, რომ სანქციების რეჟიმი იყოს დაცული და მე რა ვიცი, ახლა ამ მიკროჩიპებს რისთვის ყიდულობს საქართველო ამ რაოდენობით. ლაშა ხუციშვილის დაგვიანებული კომენტარი ისიც რადიო თავისუფლებაზე თავდასხმით და არა ადეკვატური სწორი ინფორმაციის მიწოდებით, მათ შორის ამერიკელი კონგრესმენისთვის, რომელმაც ეს საკითხი დააყენა შეერთებულ შტატებში, დღეს გამოდის, ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას, რომ არა თუ ბატონ აზარაშვილს ჰქონდა პრობლემა კომუნიკაციის, რის გამოც ის გადააყენა ირაკლი კობახიძემ, არამედ მათ შორის ბატონ ლაშა ხუციშვილს აქვს პრობლემა. ეს არის საგანგაშო, ვინაიდან უკვე ეხება ისეთ საქმეს, რომელიც გამოიყენება სამხედრო წარმოებაში და რომელიც ფაქტობრივად კლავს დღეს უკრაინის მოსახლეობას. მონაცემები არის კატასტროფული, ჩვენ ხედავთ, რომ საქართველოს ლოში შემოდის, ანუ ქართულ კომპანიებს შემოაქვს მიკროჩიპები და შემდეგ იგი გადადის ყაზახეთში. სანქცირებული ქვეყნისთვის აკრძალული პროდუქციის მიწოდების შესახებ ბრალდება ცალსახად ქვეყნის რეპუტაციულ ზიანს იწვევს. შედეგები კიდევ უფრო დამაზიანებელი შეიძლება აღმოჩნდეს საქართველოსთვის, რომელიც ევროკავშირის წევრობის კანდიდატი ქვეყანაა და გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკებების დაწყების ამბიციაც აქვს. მართალ გუნდში ამბობენ, რომ საერთაშორისო ასპარეზზე ქვეყნის სახელი შელახვა აზიანებს მის თითოეულ მოქალაქეს, მათ შორის მსგავსი ბრალდებების ავტორ ოპოზიციას. ეს ფეიკი ემსახურება საქართველოს ომში ჩართვას. ეს ფეიკი ემსახურება საერთაშორისო იმიჯის იმგვარად შელახვას, რომ თელმა მსოფლიო ილაპარაკოს, რომ საქართველო არის სანქციების გვერდის ავლის ადგილი, ოღონდ ამ დროს საქართველო არის სანიმუშო, რომელსაც ერთი მტკიცებულებაც კი ამდენი წლის უკვე 2-3 წლის განმავლობაში ვერ დაუდეს, რაც არ არსებობდა ვერ დადგინდა. იმით თურმე პანდემიამდელ პერიოდამდე რაც იყო, ის ყოფილა შემცირებული კერამიკული თემები და რაღაცები და ამ დროს თითქოს ჩიპები შემოდის გაათმაგებული ოდენობით, რაც სრული ფეიკი და თურმე ამერიკის შეერთებული შტატებიდან რაღაც იმპორტი გაიზარდა ორმაგი დანიშნულების პროდუქციის, რომელიც
მოხდა რუსეთის ფედერაციაში. გამოდის რომ ამერიკის შეერთებული შტატები საერთოდ არაფერს არ აკონტროლებს მეთომეთე სანქციების რეჟიმს. მაგრამ რაც მთავარი არ მოხდა რა ესეთი რამ. პერიკით შემცირებულია ესეთი პროდუქციის შემოტანა, რომელიც შეიძლება ორმაგი დანიშნულებით იყოს გამოყენებული. იმ ფონზე, როცა საქართველოს ტერიტორიის გავლით სანქციების გვერდის ავლაზე მტკიცებულებები ჯერ არავის წარმოუდგენია, თავად ევროკავშირიდან აკრძალული პროდუქციის რუსეთში მოხვედრაზე განცხადება რამდენიმე კვირის წინ პირადად ესტონეთის პრემიერმაც გააკეთა. როდესაც ჩვენ რუსული იმპორტის არაოფიციალური სტატისტიკა ვიხილეთ, რომ მიკროჩიპების იმპორტი რუსეთში გაიზარდა 20-დან 15-მდე კომპანია, რომელიც მათეს ჩიპები მიეწოდა, დასავლური კომპანიებია. ამ 15-დან 3 კი ევროპულია. ასე რომ ჩვენ ეს უნდა ვაღიაროთ და ვიმოქმედოთ, რადგან თუკი კომპანიები ფიქრობენ, რომ სარგებელს მიიღებენ და ამას მნიშვნელობა არ აქვს, სინამდვილეში აქვს, რადგან ყველას თავისი წვლილი შეტანა შეუძლია ომის გარდატეხაში. მართალია საქართველოს არ აქვს დაწესებული სანქციები რუსეთთან, თუმცა აღებული აქვს ვალდებულება საერთაშორისო სანქციების დაცვაზე და ამ ვალდებულების ეფექტურად შესრულება საერთაშორისო პარტნიორების შეფასებით ამყარებს. გასულ წელს ქვეყანაში პირადად იმყოფებოდა საერთაშორისო სანქციებზე მომუშავე დელეგაციის წევრები, რომელთა შეფასებითაც საქართველოს სანქციებს პირნათლად ასრულებს. მიმდინარე წლის დასაწყისში გამოცემა ფაქტმეტრის კვლევამ ხელისუფლების პოზიცია გაამყარა და თქვა, რომ უკრაინის წინააღმდეგ ომის დაწყებიდან დღემდე საქართველოს მხრიდან საერთაშორისო სანქციების დარღვევის ფაქტები არ გამოვლენილა. საქართველოში ამერიკის და ევროკავშირის ელჩების განცხადების თანახმადაც საქართველო ყველაფერს აკეთებს, რათა ქვეყანა არ იყოს გამოყენებული სანქციების გვერდის ავლის მიზნით.